თამაში მადლობა. მე ბედნიერი ვარ. იმიტომ კი არა, რომ მე დღეს მომიხდა ჩემი მუსიკის მოსმენა. ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ ჩვენთან არის ასეთი ორკესტრი, რომ ჩვენთან არის ასეთი გუნდი, რომ ამას სათავეში ედგა ნიკა. ბედნიერი ვარ, რომ ყავს რაღაც ძალიან უმაღლესი კლასის სოლისტი, ბატონი გიორგი ცაგარელი. მადლობელი ვარ ყველას, ვინც დღეს სცენაზე გახდათ და ვინც ბრძანდებით ამ დარბაზში. თქვენ თუ შეამჩნიეთ აი ამ ნაწარმოებში, სტიქსში, როდესაც მე ეს ნაწარმოები დავწერე, მაშინ უკვე გამომაკლდა ჩემი რამოდენიმე უახლოესი მეგობარი და მათი სახელები იმღერება ამ ნაწარმოებში და მე ბედნიერი ვარ კიდევ იმიტომ, რომ მათი მეუღლეები ბრძანდებიან დღეს ამ დარბაზში. სამაგიეროდ პირველ განყოფილებაში შესრულდა ერთ-ერთი სიმღერა ხანუმადან, სადაც არის ასეთი სიტყვები: ნახევარი ცხოვრების გზა გავლია და ნახევარი კიდევ გასავლელი მაქვს. ამ დარბაზში ბევრი ბრძანდება ჩემთან მიახლოებული ასაკის და მე მინდა ყველას გისურვოთ, რომ იფიქროთ მაინც, რომ მხოლოდ ნახევარი ცხოვრების გზა გაიარეთ. ძალიან გვიან არის, მე თავს აღარ შეგასხანთ ერთადერთი რისი თქმა მინდა. აქ ბევრი ძალიან ახალგაზრდა ბრძანდება, ესეც ჩემი ბედნიერება არის და მე ძალიან მინდა, რომ ამ ახალგაზრდობამ რაღაც გარკვეული პერიოდის მერე იცხოვროს მშვიდ საქართველოში, ისეთ საქართველოში, რომელმაც შექმნა ჩვენი ხალხური პოლიფონია, რომელმაც შექმნა ჩვენი ენა, რომელმაც შექმნა ჩვენი დამწერლობა. ჩვენ ღირსი ვართ იმისა, რომ ვიცხოვროთ მშვიდ გარემოში და არა ისეთში, რომელშიც ვცხოვრობთ დღეს. გისურვებთ ყველას ბედნიერებას. მოგახსენებათ, რომ ჩვენ ბოლო დროს მომღერლები, სოლისტები ისეთი დონის გაგვიჩნდა, რომ შეგვიძლია ამით მიამაყოთ და აი ეს მაწვილი სანდრო სიდამონიძე გახლავთ, ჩელოზე შემსრულებელი, არაჩვეულებრივი ნიჭის პატრონი და ბადაგონმა მას მიანიჭა ყოველწლიურად რაღაც თანხას გამოყოფს ხოლმე და მე ძალიან მოხარული ვარ, რომ აი ეს ამჯერად ერგო ბატონ სანდრო სიდამონიძე. კარგად განდებოდეთ. მადლობ, მადლობ, მადლობ.